აქ წარმოდგენილი არის ჩვენი მუზეუმის საარქივო მასალები, რომლებიც მოგვითხრობს მე-19 საუკუნეში საქართველოში, თბილისში კონკრეტულად და ასევე კავკასიაში არსებულ სხვადასხვა ტიპის სახელოსნოებზე. ეს ჩვენი მუზეუმის განუყოფელი ნაწილია, რადგანაც კავკასიის პუსტარული კომიტეტის მუზეუმი, რომელიც მე-19 საუკუნეში შეიქმნა, მისი ერთ-ერთი მთავარი მისია იყო აი დეკორატიულ გამოყენებითი ხელოვნების ნიმუშების შესწავლა, ხელოსნობის ხელშეწყობა ასევე, დამზადება ახალი პროდუქციის და ასევე საერთაშორისო გამოფენებში მონაწილეობა. და მუზეუმს ჰქონდა ძალიან მდიდარი არქივები, რომელზეც დაფიქსირებულია როგორც თავიანთი სახელოსნოები, ასევე სახელოსნოები, რომლებიც არსებობდა იმ დროს თბილისში. ჩვენ არქივებში ინახება უნიკალური მასალები ერმაკოვის, როინაშვილის და სხვა ძალიან ბევრი ფოტოგრაფების. აქ წარმოადგენელია მხოლოდ ის მცირე ნაწილი, რომელიც წარმოადგენს სახელოსნოების საარქივო მასალებს. ასევე აქ წარმოადგენელი არის მოდელები, სხვადასხვა ტიპის სახელოსნოების, რომლებიც 30-იან წლებში და 40-იან წლებში იქნებოდა უკვე მუზეუმში, როგორც ესეთი ნათელი დადასტურება და ილუსტრაცია იმ სახელოსნოების, რომლებიც იმ დროს უკვე აღარ არსებობდა ეს სახელოსნოები და ასევე არის რამდენიმე ფერწერული ნამუშევარი, რომლებიც ასევე ამ პერიოდის სახელოსნოებს ასახავს. ძალიან საინტერესო მხატვრების ნამუშევრებია, სიდამონერის თავის, ჯაფარიძის და სხვათა ნამუშევრები, რომლებიც ფაქტიურად გარკვეული ეთნოგრაფიული სიზუსტით გადმოგვცემს იმდროინდელ სახელოსნოებს. Thank you.